რომლის შესახებაც დღეს უნდა ვისაუბროთ, ნამდვილად ძალიან განსხვავებულია, მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად ახლა აშენებულ სახლში არის განთავსებული და ძალიან ბევრი ხერხი შესაძლოა გვინახავს სხვაგანაც, მაგრამ სწორედ ამ სივრცის მასშტაბის გამო, იმის გამო, თუ რამდენად საინტერესო ნივთებით და როგორ აქვთ ფლობელებს შევსებული ეს ბინა, ამიტომ ძალიან განსხვავებული და საინტერესო ხდება. ეს გახლავთ უცხოელი წყვილის ბინა, რომელიც უკვე ძალიან დიდი ხანია საქართველოში ცხოვრობს, მათ ძალიან უყვართ ჩვენი ქვეყანა და მოცა გადაწყვიტეს, რომ პრაქტიკულად მთელი ცხოვრება დაუკავშირეს საქართველოს და ამიერიდანაც აპირებენ, რომ კიდე ვიცხოვრონ აქ, შეიძინეს ბინა. ეს არის ახლად აშენებული სახლი, როგორც უკვე მოგახსენეთ, და ეს ბინა მდებარეობს სახურავზე, რაც აძლევს მას საშუალებას, რომ უზარმაზარი, სრულიად ფანტასტიკური ტერასა ჰქონდეს. ტერასა ნამდვილად გამორჩეულია თავისი ზომით და შესანიშნავი ხედითაც, მაგრამ გარდა იმისა, რომ ეს არის გარე საცხოვრებელი სივრცე, რომელიც ძალიან კარგად აქვს ათვისებული ოჯახს და მშვენივრად იყენებს წელიწადის ნებისმიერ დროს, ასევე აძლევს განუმეორებელ ხასიათს ამ სახლს. თავად ეს მისაღები ოთახი ერთი შეხედვით, რა თქმა უნდა, არ არის პატარა, მაგრამ კვადრატულ მეტრებში რომ გადავიტანოთ, მიხვდებით, რომ არც ასე განუზომლად დიდია, მაგრამ აი ეს გამჭვირვალე კედელი, რომელიც გადის უზარმაზარ ტერასაზე, ქმნის სწორედ აი ამ მასშტაბურობის გახსნილობის შეგრძნებას, რომელიც ტრანსლირებულია მთელს სახლში. ამ სახლში მართლაც ორი უზარმაზარი ეკრანია, რომელიც უკავშირდება ტერასას. ეს გამჭვირვალება, აი სივრცის წარმოუდგენლად გაზრდის საშუალება. როცა შემოდიხარ სახლში, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე თვალში მოსახვედრი ფაქტორა ეს არის ხე. ხე ჩვენ აქ ძალიან ბევრი სახით შეგვხვდება და ამაზე აუცილებლად ვილაპარაკებთ, მაგრამ მთავარი ეს ნამდვილად იატაკზე დაგებული ხეა. მისი ფაქტურის, ფერის გამო, მისი ისტორიული მნიშვნელობის გამო, სპეციალურად ამ ადამიანებმა იმოგზაურეს საქართველოში, მოგახსენება ძალიან ბევრი ძველი სახლი იშლება საქართველოში და ეს მასალა, ხის მასალა, რომელიც 300 წელს ითვლის ხანდახან, შეიძლება დაამუშაო და გააკეთო მისგან ავეჯი, შექმნა ახალი დეტალები სახლისთვის ან გამოიყენო როგორც იატაკი. მათ შეიძინეს ხე, გადაამუშავეს, გამოვიდეს არაჩვეულებრივი პარკეტი, საოცარი ინტენსიური მუქი ფერი, ძალიან საინტერესო ფაქტური, თავისი კოჟრებით, თავისი ლურსმნების ნაშთებით, ხანდახან თითქოს რაღაცა ადგილები ამომწვარია კიდეც და აი სწორედ ეს აძლევს მას აი განსაკუთრებულ სილამაზეს, რომელიც ნამდვილად საოცრად უხდება ამ სივრცეს. იატაკი იმდენად ინტენსიურია და იმდენად ხვდება თვალში და თან როგორც უკვე გითხარით, რომ შემოდიხარ პრაქტიკულად ერთ დიდ სივრცეში ხვდები, რომ კედლების თეთრად შეხება, მე მგონი, ძალიან ლოგიკური გადაწყვეტილება იყო, კიდევ ერთი მიზეზითაც. ეს ოჯახი ძალიან ბევრს მოგზაურობს, მათ ბევრ ადგილას უცხოვრია და ყველგან რაღაც გარკვეული ნივთები აქვთ შეძენილი, რომელიც მოსწონდა და რომელიც ყოველთვის ერთი სახლიდან მეორეში მოგზაურობდა და სწორედ აი ამ ნივთების ლოგიკურად, კარგად, ბუნებრივად, ჰარმონიულად განთავსების საშუალება იყო ალბათ ეს სადა თეთრი კედლები. თუმცა ჭერზე გადაწყდა, რომ ბეტონის ფაქტორა შეენარჩუნებინათ, მხოლოდ რიგელები არის შეფუთული თეთრად, თაბაშირ მუყაოთი და შემდეგ შეღებილი და დანარჩენი ღიობები ჭერში არის დატოვებული ბეტონის ფაქტორით. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის შეგახსენებთ, რომ თუ თქვენ ასეთი ტიპის ხერხის გამოყენებას აპირებთ, აუცილებელია, რომ ბეტონი დაფაროთ სპეციალური ლაქით, რომელიც ხელს უწყობს მის შენარჩუნებას, ფაქტორის უფრო მეტად გამოკვეთას და იმ ნაწილაკების ჰაერში გაფანტვას, რომლის შესუნთქვაც მაინცდამაინც კარგი არ უნდა იყოს ჩვენი ჯანმრთელობისათვის. რაც შეეხება თავად სივრცეს, ჩვენ ახლა ვიმყოფებით მისაღებ ოთახში, თუმცა აი ეს ღია სივრცე არის გაყოფილი ორ ნაწილად. ერთი არის სამზარეულო,
ხოლო და სასადილო ოთახი და მეორე არის მისაღები ოთახი. შუაში იყო დგარი და ამიტომ გადაწყდა, რომ ეს ბუნებრივი გამყოფი ყოფილიყო სტუმრებისთვის განკუთვნილი აბაზანა, რომელიც ასევე თეთრი დამატებითი კედლების სახით შემოდის, სადაც განთავსებულია ძალიან ბევრი საინტერესო არტ ობიექტი და აქაც ბევრი ხის ნაკეთობა. რა თქმა უნდა, აქ აშკარაა, რომ ძალიან ბევრი საინტერესო ნივთია სახლში. რბილი ავეჯი არის მორგებული, ეს ლამაზი თამბაქოსფერი ტექსტილით, სწორედ სხვა ნივთებზე, რომლებსაც ჩვენ ვხედავთ, იგივე ხის თაროებზე, ხის სკამებზე, მაგიდაზე, ძველზე, რომელიც ძალიან უხდება აქაურობას, ასევე ტყავის ფაქტურაზე, რომელიც შემოდის საკმაოდ ინტენსიურად, იმიტომ რომ ბევრი სკამი სავარძელი არის ძველი ტყავით დაფარული, რომელსაც ასევე ესეთივე ისტორია ეტყობა, რაღაცა გარკვეული ნახეთქები აქვს, ლაქები და ეს პირიქით უფრო ალამაზებს მას და ნატურალური ტყავის ფერია, ყავისფერი. შესაბამისად ეს თამბაქოსფერი ტექსტილი ძალიან ლამაზად ეწერება ამ ინტერიერში. ასევე, რა თქმა უნდა, ფარდაგები, რომელიც ძალიან ბუნებრივად გამოიყურება ამ ტიპის იატაკზე და ესეც არის, რა თქმა უნდა, ამ ოჯახის რაღაც გარკვეული წლების ისტორია, მათი კოლექციის ნაწილი. რაც შეეხება სამზარეულოს, სამზარეულო არის ძალიან თანამედროვე, სადა ყველაფერი არის აბსოლუტურად შეგნებულად დამალული, ინტეგრირებული. დიასახლის ხუმრობს კიდევაც, რომ ოჯახს რო გამოაღებ, შიგნით ტოსტერი დაგხვდება ან რაღაცა პატარა კარადას, სადღაც დამალულია კიდევ დამატებითი ტექნიკა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო მოთხოვნა, რომ სამზარეულო უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად ყველა ფუნქციით აღჭურვილი, იმიტომ რომ აქ მზადდება სადილი, ძალიან ხშირად მოდიან სტუმრები, ძალიან გახსნილი სახლია და სამზარეულოს იყენებენ ინტენსიურად, მაგრამ აი ამ ქაოსის თავიდან ასაცილებლად აბსოლუტურად ყველაფერი, რაც ადამიანს სჭირდება სამზარეულოში, არის დამალული და ამიტომ ზევიდან არაფერი არ დგას. ამის ხარჯზე ეს თეთრი სადა კვარცი, თავად სადა კარადები ძალიან მოწესრიგებულად და ლამაზად გამოიყურება. თუმცა სამზარეულოს ტერიტორიაზე შემოდის ისევ და ისევ ხის ძალიან ინტენსიური ფაქტორით ძველი ფრანგული მაგიდა, რომელიც ასევე დიდი ხანია მოგზაურობს ამ ოჯახთან ერთად ქვეყნიდან ქვეყანაში და ასევე 50-იან წლებში შექმნილი ძალიან ლამაზი სკამები, რომლებიც ასე სათითაოდ არის შეგროვებული და აი აქაც ამ სკამებზე ჩვენ ვხედავთ ძალიან საინტერესო ნახეთქებიან ძველ ყავს, რომელიც ხესაც უხდება, ამ სივრცესაც ძალიან უხდება და ზოგადად კიდევ ერთი საინტერესო ინტენსიური ფაქტორა შემოაქვს ამ ინტერიერში. არც ერთი კუთხე ამ სახლში არ არის დატოვებული ყურადღების გარეშე. თითქოს ერთი შეხედვით სადა მასალებია, ხის ბუნებრივი იატაკი, თეთრი კედლები, იგივე ბეტონის ფაქტორა, მაგრამ აბსოლუტურად ყველა კუთხე, ყველა პატარა მონაკვეთი არის გამოყენებული ძალიან ჭკვიანურად. ეს იქნება სათავსოები, წიგნის თაროები, რომლებიც აი მაგალითად თითქოს ნახევრად ჰაერში ტივტივებს, რომლებზეც აუცილებლად არის განთავსებული დეკორი. თაროების თავზე განთავსებულია საინტერესო არტ ობიექტები ან ფოტოები. აი ეს წესი ყველგან დაცულია, ყველა კუთხეზე არის ნაფიქრი და სწორედ ამის ხარჯზე ძალიან საინტერესო და ლამაზი სახლი გამოდის. აქ ჭერში განათება საერთოდ არ არის. ჭერში, როგორც უკვე გითხარით, ბეტონის ფაქტორა და რა თქმა უნდა შესაძლებელი იყო მისი დაუშვათ გახვრეტა ან ზევიდან გაყვანა, გაყვანილობის სხვადასხვა ასე ვთქვათ მეთოდები არსებობს, მაგრამ აქ გადაწყდა, რომ ვინაიდან უფრო მოსწონთ სახლში ესეთი გაფანტული მოციმციმე სინათლე და დღის განმავლობაში საჭიროზე მეტი მზე და სინათლე შემოდის, გადაწყდა, რომ ჭერში აღარ იყო აუცილებელი დამატებითი თუნდაც სამუშაო განათების დამონტაჟება და ყველაფერი გადანაწილებულია კედლებზე, ბრების სახით ან დასადგამი ლამპების სახით. საინტერესო ისტორიები საძინებელშიც გრძელდება და აქ, რა თქმა უნდა, რომ შედიხარ, ერთ-ერთი პირველი, რასაც ხედავ, ეს არის საწოლი, რომელიც არის ძალიან ლამაზი ხისგან დამზადებული, ხეც აქაც იგრძნობა, რომ ძველია და გეკნობა ისეთი შთაბეჭდილება, თითქოს ეს არის ძველი საწოლი. სინამდვილეში თქვენ წარმოიდგენთ, საქართველოშია დამზადებული, მართალია უკვე 10 წლის წინ, მაგრამ ასევე ძველი ხისგან და თავად სახლის პატრონი, ნახოთ, დიზაინერი, ძალიან ლამაზი, გამორჩეული
საწოლია, რომელიც ძალიან უხდება აი ამ კონკრეტულ სივრცეს. Master bedroom-ში არის აბაზანა, სადაც აბსოლუტური სისადავეა, ტრანსპირენტ ნაცრისფერი ფილების შეთავსება, ყველაფერი ძალიან პრაქტიკული, ძალიან კომფორტული, თუმცა აქაც არის შემოტანილი დეკორი, მაგალითად ფოტოს სახით კედელზე, რომელიც ძალიან კარგად გრძნობს აბაზანაში თავს. Ბევრი ძველი ავეჯიც არის სახლში, ანტიკვარული პატარა მაგი და სარკეები და ერთ-ერთი საინტერესო სარკე სწორედ საძინებელშია განთავსებული, აქაც ხის ფაქტურა გვაქვს, და პრაქტიკულად რომ კარგად შევხედოთ შორიდან ამ სახლს, მაინც ალბათ ყველაზე დომინანტური ფაქტურა არის ხე, მაგრამ ძალიან განსხვავებული ფაქტურები და ფერებით შემოსული ამ სივრცეში და სწორედ ამის გამო არის ძალიან მრავალშენ და საინტერესო ეს ყველაფერი. საძინებელი საკმაოდ დიდია, აქ არ არის ეგრეთ წოდებული შესასვლელი გარდერობი, მაგრამ ყოველთვის ყველა კედელზე, მათ შორის შემოსასვლელშიც, მართალია სადა, მაგრამ დახურული ჭერამდე ასული გარდერობები და სათავსოები შემოგვხვდება და სწორედ ეს იძლევა საშუალებას, რომ ყველა ნივთი, რომელიც ოჯახშია დაგროვებული, ძალიან მოწესრიგებულად შენახული იყოს. შიგნით და იგივე ისტორია მეორდება საძინებელშიც, ერთი კედელი მთლიანად ეთმობა ასეთ დახურულ კარადას და კარადა არის თეთრი, ისეთივე ფერის როგორც კედელი, ძალიან მინიმალური რელიეფით დატვირთული, შესაბამისად თითქოს კედლის გაგრძელებას ავითაა და მას ერთად არც აქცევ ყურადღებას და ისევ და ისევ ხის საინტერესო ფაქტურაზე გადაგაქვს თვალი. ყველა საძინებელი დაახლოებით ერთსა და იმავე სტილშია გადაწყვეტილი, სადაც კედლების ფერი რჩება იგივე, იატაკზეც ხის ფაქტურა მეორდება. უბრალოდ იმის მიხედვით თუ რა გემოვნება და რა ინტერესები აქვთ ოჯახის წევრებს, ისინი თავად ესე ვთქვათ უფრო ირგებენ ამ სივრცეს საკუთარ თავზე. შეიძლება იყოს უფრო მეტი ფერადი ნახატი, თან შეიძლება უფრო მეტი ფოტოთი ან სამუშაო სივრცის დიფერენცირებით, მაგრამ სახლის ხასიათი მკვეთრად გამოხატულია ყველგან და თქვენ წარმოიდგინეთ, ტერასაზეც მეორდება. როგორც უკვე გითხარი, ტერასა ამ სივრცეში ძალიან დიდ როლს თამაშობს. გარდა იმისა, რომ ის 80 კვადრატულია, პრაქტიკულად ერთი ბინის განთავსებაა შესაძლებელი ამ ტერასაზე. და ალბათ ბევრი იტყვის კიდევაც, რომ როგორ დაიკარგა ამდენი სივრცე. თუმცა არა, სახლის პატრონები არ თვლიან, რომ ეს სივრცე დაკარგულია და არც აქვს დაკარგული. ძალიან კარგად აქვთ ათვისებული, პრაქტიკულად ამ ტერასაზე არის მისაღები ოთახი, არის სამზარეულო, არის ვახშმები იმართება და რა თქმა უნდა ბევრი მცენარეა. ეხლა ამ შემთხვევაში ზამთარია და რა თქმა უნდა ახალ მდგომარეობაში გაცილებით უფრო მიმზიდველია ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ზამთარშიც ვხედავთ, თუ რამდენად დიდი პოტენციალი აქვს ამ სივრცეს. აქაც გადაწყდა, რომ ფერთა გამა ძალიან განსხვავებული არ ყოფილიყო, ამიტომ იატაკზე დაგებულია ნატურალური ქვა, რომელიც ძალიან სასიამოვნო, ესეთი რძიანი ყავის ფერია, რა თქმა უნდა შეგნებულად არ არის პრიალა, იმიტომ რომ გარე სივრცეებში უნდა მოვირიდოთ მაქსიმალურად მსგავსი ტიპის ფაქტორებს, რომ ავირიდოთ თავიდან ტრავლულობა, იმიტომ რომ დიახ, როცა სრიალა ფაქტორები გვაქვს გარეთ და დასოლდება და საოცრებად მოხდება, იმიტომ რომ ტერასა ღია, შეიძლება უბრალოდ ფეხი აგვიცურდეს, ამიტომ ამ ტიპის მასალის შერჩევისას ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ. და ასევე ტერაკოტა შემოდის ძალიან ინტენსიურად ამ შემთხვევაში ქოთნების სახით და მუქი ნაცრისფერი კედელი, რომელიც არის პრაქტიკულად მოაჯირი, რომელიც გარს აკრავს ამ ტერასას და აი ამის ხარჯზე თითქოს რაღაცა შეკრული ძალიან სასიამოვნო სივრცეა, რომელიც პირდაპირ აღიქმება ამ სახლის გაგრძელებას. მოკლედ ერთი ან ორი ინტენსიური ფაქტურა, ძალიან საინტერესო ნივთები, რომელსაც თავი ცხოვრების განმავლობაში აგროვებ, კარგი გემოვნება და შენს მიზნებზე კონცენტრაცია უდრის ლამაზ ბინას. ამ შემთხვევაში ნამდვილად ასე გამოვიდა, ეს ახალი სივრცე არის დატვირთული უკვე ძალიან დიდი ისტორიით და ეს ისტორია არ არის მხოლოდ რაღაცა ძველი ნივთები, რომლებიც ოჯახმა აქ შემოიტანა, არამედ მასალებიც მათ შორის და ჩემი აზრით სწორედ აი ეს იატაკი თავისი მართლა არაჩვეულებრივი თავს გადახდენილი ამბებით ხდის ამ სივრცეს გაცილებით უფრო საინტერესო და მიმზიდველს. მე ძალიან მიხარია, რომ ადამიანები, რომლებიც დიდი ხანით ცხოვრობენ საქართველოში და უყვართ ჩვენი ქვეყანა, გადაწყვეტენ ხოლმე აქ ცხოვრების გაგრძელებას, იძენენ ბინებს, აკეთებენ ესეთ საინტერესო ინტერიერებს და ჩვენს გვაძლევენ საშუალებას, რომ დავათვალიეროთ.